იტნევენ შული მოუწოდებს ხელისუფლებას წარმოადგინოს თურაში დახარჯა მის მიერ გადარიცხული 80 მილიონი დოლარი. კოალიციის ლიდერის განმარტებით ის კომპენსაციები, რომელსაც მთავრობის წევრები ურიგებენ სტიქიით დაზრალებულ კახელებს, არაადეკვატურია და ზარალის ოდენობას არ შეესაბამება. ივანიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს მის მიერ გადარიცხული თანხა, როგორც 19 ივლისს, ასევე გუშინ სტიქიის შედეგად დაზრალებულებს სრულად მოახმაროს. მისი თქმით, თუ ხელისუფლება წარმოადგენს ხარჯსაღრიცხვას და იტყვის, რომ დამატებითი თანხებია საჭირო, იგი მზადაა კახიკალოძესთან ერთად ბიუჯეტში გადარიცხოს დამატებითი თანხები. Ლეცნების ლიდერი ეჭვობს, რომ ბიუჯეტში ჩარიცხულ თანხას მართველი გუნდი წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსებისთვის იყენებს. ძალიან საეჭვოდ იმის შემდგომე, რომ 80 მილიონი გადავრიცხე, ყველა რეგიონმა მიიღო რაღაც ტრანსფერები, მილიონი, მილიონ ნახევარი და ძალიან გავს, ფულსუნი არა აქვს, გაგიგიათ ალბათ, მაგრამ ძალიან გავს, რომ ბიუჯეტში მართლაც უჭირს, ძალიან ჩანს, რომ უჭირს ბიუჯეტს და უჭირს მათ, იმიტომ გაფლანგეს უამრავი თანხები და ამ ფულის დიდი ნაწილი თუმთლიანად არა, გადარიცხეს და დაიწყეს რეგიონებში საარჩევნო მოსხედვების განხორციელება. იქ 1000 რაღაცას პირდებიან. ზოგს მილიონი გადაურცხეს, ზოგს მილიონ ნახევარი, ზოგან 500,000 გადარიცხეს და რაღაც ახალ დაპირებებს არიგებენ. ალბათობა ძალიან დაბალია. კეთილი ინებონდა ხალხს დაეხმარონ და აუნაზღაურონ დანაკლისი. და ეს მოგონილი თანხები რას ნიშნავს? 1500 ლარი ერთი განმარტო. ან 1000 რას ნიშნავს, ან 300 რას ნიშნავს, საიდან მოიტანეს ეს ციფრები? ციფრები უნდა იყოს შესატყვისი ზარალისა. არ არსებობს ეს ხელოვნური ციფრები. და ამ ხელოვნური ციფრების დარიგებით, ანუ თანხის დარიგებით, გამოდის და ისევ ყელყელაობს ჩვენი პრეზიდენტი და ისევ ტრაბახობს.